ეროვნული ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში ვეფხისტყაოსნის გამოცემათა ილუსტრირებული ბიბლიოგრაფიის მეორე შევსებული და შესწორებული გამოცემის პრეზენტაცია გაიმართა. პროექტი სეზანის საგამომცემლო ჯგუფის მიერ თბილისის მერის კულტურული ღონისძიებების მხარდაჭერით შედგა. სამხრეთ კორეაში, სეულში ვეფხისტყაოსნის პირველი კორეული თარგმანი დაიბეჭდა. ეს არის ჩვენი ერისთვის შემოქმედებითი მეხსიერებაც და ვეფხისტყაოსნის მომავლის კვლევის თვალსაწიერიც და ამ გადასახედიდან, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის ღვაწლი, რომელიც გასწიეს ქალბატონმა მანანა კარტოზიამ, ბატონმა ლევან თაქთაქიშვილმა და ბატონმა მამუკა ჩხეიძემ. ჩვენ დავადგინეთ ბევრი გამოცემა, მაგალითად ჩინეთში, მაგალითად მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, სადაც ეს გამოცემები არავინ არ იცოდა. ჩვენ ეს გამოცემები აღვწერეთ, მისი ილუსტრაციები განვათავსეთ ამ წიგნში და აქ არის 503 გამოცემა, დღეისათვის მსოფლიოში ყველაზე სრული კატალოგია.